მოგესალმებით ჩემო მაყურებლებო ყველას, დღეს მე ვითამაშებ ჯარტექსის სერვერზე Bed Wars რამოდენიმე ხელს და რავი, დავიწყოთ მორიგი ვიდეო კომპიუტერით, ნუ ტელეფონიდან ვიღებ, კომპიუტერს ვიღებ და ხო, ესე ვთამაშობ. ცოტა ჭედავს მეგობრებო, არ ვიცი რატო, ალბათ ეს ხო თოვლი როა მაგის გამო. რა, მოკლედ დავიწყოთ და ეს არის ამ წლის ბოლო ვიდეო. შევეცდები ხალხო 2025 წელს მაქსიმალურად უფრო ხარისხიანი, ახალი ენერგიით ვიყო, ახალი განწყობით და ახალი იდეებით და ახალი გეგმებით შევეცდები რომ გადავიღო ვიდეოები ხოლმე და გავაუმჯობესო და უკეთეს გავხადო ხალხო ეს არხი. იმედია ხალხო 2025 წელს ავალთ 1000 გამომწერზე და რავი, კარგი იქნება რა. იმედი მაქვს ხალხო, იმედი მაქვს, ავალთ, იმედია შევძლებთ. იმიტომ რომ 1000-თან ახლოს ვართ. კარგი, რავი. მოკლედ. რამდენი კაცი უნდა რომ აუ, რვა კაცი. რვა კაცი. ერთი კაცი გაკლდა რომ დავიწყოთ თამაში, შენ შეივსო. Let's go. დალაიქეთ მეგობრებო და არხი გამოიწერეთ. კაი. ამ წლის ბოლო ვიდეო, ჩემს მეგობრებო, ეს წელი ცუდი იყო თქვენი აზრი დააფიქსირეთ ამ წლის შესახებ, როგორი წელი იყო, რავი, მე არ მომეწონა და ხო, ხალხო, რესურს პაკი არ მაქვს, მაგრამ იმედია ეგ არ არის მთავარი მეგობრებო. მოკლედ, კაი, მოდი ვიყიდოთ ბლოკები. ესეთი მაგარი მოთამაშეც არ ვარ ეხლა. მაგრამ კაი. იმედია კომენტარებში არ მაგინებთ და არ დამიწყებთ, რა ნუბურად თამაშობ ისე ესა. არ ვარ მეგობრებო ეხლა რა, ოსტატი და ის. კაი, ესე. ეგა. ვიყიდოთ რაღაცეები, ეგ ქროსვაშლი. აუ, არა, წინასწარ მოდი არ შევჭამ. იქ. აუ, არა, უკვე მწვანე მოდის ხ მეგობრებო ჩემსკენ, რა ძალიან ცუდია. დამერხა მგონი. კაი, რა უნდა ვქნე ახლა? სხვა გზა არ მაქვს. სხვა გზა არ მაქვს მეგობრებო, უნდა გავუმკლავდე. ვიცი რომ მოკვდები. აუ, ტიპი ჩავარდა, ლოლ. მგონი წითელი მოდის მეგობრებო ჩემსკენ, არ ვიცი. მოდის? თუ არ, არა, არ მოდის. მე მეგონა ეგრე. და მგონი არც მწვანე მოდიოდა ჩემსკენ. აუ, რა ცოტა რკინა. მოკლედ, მოდი წავალ შუა ადგილას. უახ, რკინა გამოვკვდი. იმედია წითელს არ ეგონება, რომ მისკენ მოდივარ, მაგრამ მოდის. აუ, ტიპი ჩავარდა. რა გავაკეთო ეხლა ორივე მიტევს, ლოლ. რა ნუბების სერვერია მეგობრებო, იმენა ვარდებიან და ვარდებიან. ესენი კარგად ხო არიან. კაი, მოდი გადავძვრეთ. მალე რა. რავი, მეგობრებო, თქვენთვის როგორი წელი იყო? 2024 წელი. რავი, ხო, მოკლედ მე არ მომწონდა, ოპა, მიტევს. მიყურე ეხლა ეგრე, იმედია წითელი არ გადმოვაქეთ. ვა, ტიმა ჩამაგდო. აუ, არა, ეხლა მგონი მოვა მწვანე. ჩემსკენ დამერხევა. თან მაგარი დამერხევა. კაი, ესე. წავედით. აუ, 32 კი. ვო, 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 აქ ვინ გითხრა შემოდიო? ტიმა როგორ What? ტიმა, ანუ როგორ შემოვიდა ჩემი იმიდან? არა, ვერ ხედავ, ხო იცი. მოდი, მოდი, მოდი. აი, ეგრე მოკალი ხალხო, ბეწვზე გადავრჩი ვაიმე, ეს რა იყო? ეხლა უნდა მოვხვიო სასწრაფოდ აქედან. ან იმისკენ უნდა წავიდე, ან უნდა მოვხვიო. რომელიმე გზა არის შეთემო, მოხევა. კაი. არა, მართლა ხალხო ჯობია რომ მომეხია აქედან, იმიტომ რომ შეიძლება მომკვდარიყავი. კაი. ამას რო დაგინგრევ, ეგ კარგად იცი. აუ, არა, დამეწევა ეხლა. მგონი დამეწევა. მალე, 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 ჯანდაბა, ჯანდაბა, ჯანდაბა. იმედია არ მოვა უცბად. ძალიან ცუდ დღეში ვარ. ვაუ! არა! შიტ, შიტ, შიტ. ბოდიშით მეგობრებო გინებისთვის. კაი, რა ვქნა, რა ვქნა? აუ, არა მომკლა. ოქროს ვაშლი. ლოლ, ოქროს ვაშლი. ხალხო წეღანის სიტყვა წამომცდა. და თან კი რა დროს შევჭამე, როგორც ვასლინ, ხო, ადაობისთვის, მოკლედ. რა ვიცი, ცადოთ აბა, ეხლა მაინც თუ მოვიგებთ შემდეგ ხელზე. ოკეი, შევიდეთ. აუ, ჭედავს. მგონი ვართ, ბედვარს იმაზე ისედაც, ხო? ხო, ვართ. ოკეი, ესე. კაი, მოდი, ცოტა შევალ, რომ არ გამიბაქოს. კარგი, მოკლედ მეგობრებო, დაგებრუნდებით, როგორც კი თამაში დაიწყება. დაგებრუნდით მეგობრებო. კაი, დავიწყოთ. იმედი ახლა მაინც არ მოკვდები. კაი, ხო ეს როგორ ისა. ესე. იმედია მეგობრებო, 2025 წელი ჩემი არქისთვის საუკეთესო წელი იქნება. რავი, თქვენთვისაც იმედია კარგი იქნება. და რავი. იმედია. თან მალე დადგება ახალი წელი. ნუ არის ახალი წელი უბრალოდ, ანუ, მალე გავა ეს წელი. რამოდენიმე საათში. აუ, რატო ვჭამ? ეგრევე. ხო და რავი. ჩემთვის კაია, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან საშინელება წელი იყო, აი, რავი რა. მაგარი არ მომწონდა მე ეს წელი რა. იმედია, ანუ 2025 წელი არ იქნება 2024 წელისავით რა, ანუ ცუდი რამეები რო არ მოხდეს და რამე რა. კაი, წამო ყვითელის ბაზზე გადავიდეთ. იმედია ვერ შემამჩნევს ყვითელი. აუ, კარგი რა. შემამჩნია. მაგარია. კაია. დარხეული მაქვს მეგობრებო. ესე პირდაპირ რო ვთქვათ. მოკლედ მეგობრებო, ეხლა ერთ რაღაცას გეტყვით. ამ ვიდეოს სპეციალურად ვწერ, იმიტომ რომ რამე ამ წლის ბოლო ვიდეო რო გადამეღო, ხო, სპეციალურად ჩავწერე ეს ვიდეო, თორე ისე მეგობრებო, რავი, ანუ არ მინდოდა ჩაწერა რა ვიდეოს, იმიტომ რომ ხო, ანუ დებილობა რა. მოკლედ, ვიცი რომ ვიდეოს ცოტა ნახვა ექნება და სპეციალურად ვწერ რა. ერთ სიტყვით. ფუ რა დებილია ჩავარდა, ლოლ. მაგრამ აუ არა, ტიპს რა ბლოკებით აქვს აშენებული თავისი ლოგინი. კაი, არ უნდა დამინახოს, იმედი არ დამინახავს. რა მოხდა? Fell in the ეხლა მიჩვენე რო ტიპი დაბლა ჩავარდა. არ უნდა დამინახოს, კარგი. ტიპი სადაა? ბრო, სადაა ტიპი? არ დამინახოს რა. ოკი-ტოკი. მეგობრებო, არ ვიცი რა მოხდება. წავიდეს ჩემი ლოგინისკენ, არ იცის რო. კაროჩე, მის ლოგინსაც მაგარი დაერხევა. ოკეი. აა! ვიცი ხალხო რომ ამის გამოტრევა არ შემიძლია, მაგრამ სპეციალურად ვშვები. არ დამინახოს. ხო. ჯანდაბა. არა. ოკი-დოკი. რა ნუბია ტიპი, კარგად. ოკი-დოკი. ვახ. კაი, იმედია ვერ აუ ტიპი იქაა. ჰეი. რას იცავს ნეტა? ვიცი მგონი რაც აქ. ის რო არის მეგობრებო, კაროჩე რო უნდა ისროლო. თუ არა. მიყურე ახლა ეგრე. მე გადავალ იცოდე. წავალ. იმედი არ დამინახავს. აა ნახეთ მეგობრებო, აი პროსტა რა დამპლობაა ესეთი რაღაც. აუ, ტიმარა. რა დამპალი ტიპია. ძალიან დამპალი ტიპია მეგობრებო, აი რანაირად იქცევა. არ მევასება ესეთი პლეიერები. ტიმა ჩემი ლოგინი გატეხა და ეხლა ჩემი ლოგინი ჩანს. ჯანდაბა, მალე. აა ხო, ესა. მოვიდა უკვე რაღა აზრი აქვს თემო. არა. არ მოვალ და არ გცემ. აა, მოკლა. მეგობრებო, ვანძი ვარ, ვიცი. მოკლედ, თავიდან ხო არ გვეთამაშა, ანუ. კაი. იმედია, ეს იყო, მგონი მე ეს ეხლა მგონი არის მეგობრებო მეორე ხელი. ხო. მეორე ხელი იყო უფრო სწორად და ეხლა იწყება მესამე ხელი. კაი. შევიდეთ აქ. დაგებრუნდებით. კაი, დაგებრუნდით მეგობრებო. ნახოთ აქ იმედია მაინც გაგვიმართლებს. მალე, მალე. კაი, კაი, წავედით. იმედია ერთი მოგება მაინც. რით ვერ მოვიგე. ერთხელ მაინც იმენა. ოხ, ჩემი კაი. კაი, ის გავაკეთოთ. ესე. ესე და მაინც, კაი, ესე იყოს. და ესე დავგვირგვინოთ. ვიცი ბანძობა მეგობრებო, მაგრამ რავი, ტყუილად ხო არ მექნებოდა ბლოკები. ეხლა ვიყიდოთ ოქროს ვაშლი და რამე, აუ, ბლოკი უნდა მეყიდა ის ხის ბლოკი. ჯანდაბა. როგორ ხარ? აუ, არა, კაი რა. ჯანდაბა, ჯანდაბა, ჯანდაბა. აი, ეგრე გავაქრე. მალე, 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 მალე. რაც უნდა ის უქნია ახლა. ვაუ, ვაუ, ხალხო, კომბო აუწყე ტიპს. მოვკალი, კაია, კაია. კილიც გავაკეთეთ. მოკლედ. მოდი დაგვჭირდება TNT. ეს როგორ მჭირდებოდა? კაი, იმედია ჩემ ფასადზე არავინ არ წავა. არა, გადავრჩი, გადავრჩი. ვათ უკვე 4 დავრჩი თუ 3, ხო, ხო, 4, 4. და დამერხა ზუსტად ამ 4-ში. კაი, მოკლედ, ესე შემოვღობოთ. ესე. იმედია არავინ არ დაანგრევს, კი არა, ვერ დაანგრევს, ან დაანგრევს, ვიცი რომ დაანგრევენ. აზრი არ აქვს. პა, ესე. კაია. ვინმე ხო არ მოდის? არა, ჯერჯერობით მშვიდობაა ჩემ ბაზაზე. მეგობრებო. კაი. აჰა, უეჭველი მერე ვიღაც TNT-ით მოვა და დაანგრევს. აი, ყოველთვის ესე იქცევიან მეგობრებო რა და ნერვები მეშლება იმენა. ყოველთვის ასე აკეთებენ. ოკეი. და სავარაუდოდ მეგობრებო შეიძლება ბომბჟი გადავიღო. ანუ არ ვიცი როდის, მაგრამ შეიძლება სავარაუდოდ გადავიღო ხვალ, არა, რა კაცო რა ხვალ. მოკლედ არ ვიცი მეგობრებო, ვნახოთ. ვიცი რომ ბევრი ელოდებით ბომბს. მეც მინდა რომ გადავიღო, მაგრამ ხარა გამოგვიჩნდება ხარა. ამიტომაც ვერ ვახერხებთ. კაი, ჯერჯერობით სიტუაცია ნორმალური არის. აოპა, სამნი დავრჩით. არაფერი არ ხდება და აქ უფრო დაიძაბება. იმედია ვერ დაანგრევენ, იმიტომ რომ რავი, ჩემის ვერ დაანგრევენ. რავი, კაი, კარგად გავაკეთე მეგობრებო, ჩემი აზრით. მე მომწონს. შეიძლება ვაფშე ვერ დაანგრიონ. იმიტომ რომ ისე გავაკეთე, რომ რავი რა. აი, ესეც ხო არ დამემატა. კი ბატონო. და ამას დავამატებ. ეხლა ნაღდად დარწმუნებული ვარ, რომ ეხლა დარწმუნებული ვარ უკვე, რომ ვეღარავინ ვეღარ დაანგრევს. აუ, ჩემი ეს რა არის, ლოლ. ოკეი. ოკეი, ესე. კაი. აუ, ჩემი აზრით კაი გამოდის. ოჰ, გაუმარჯოს მწვანე, როგორ ხარ? იცი რომ ვერ დამინგრევ? აუ, არა მომკლა, აუ, არა მომკლა. იმედია TNT-ით არ შევა. უეჭველი ეხლა ამას წერა ქექნება. აჰა, გამოგზავნა რაღაც პატარა მატყლი. ნუ არ მატყუებ. სად წავიდა ძმა? აუ, ვაიმე. აი ეგრე მოკვდა? ტიპი სადაა? აუ, მე გადავები ეს, ტიპი რას თამაშობს? ეი, მოდი აბა. ეგრეც ვიცოდი, მაგრამ მაინც კარგად არის. ვო, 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 მომკლა. და წავაგე ვეჭველი. არა, გადავრჩი. ოკეი, ოკეი. რა უქნა? მანდ მოკლავ, მანდვე მოკლავ, აი ეგრე. ვინმეა კიდე აქა? აა, მომეჩვენა. კაი, მოკლედ, სასწრაფოდ უნდა გავიქცი აქედან ეხლა. უიმე! აუ არა, ჯანდაბა ერთი დავრჩით ერთი ერთზე. ოკეი. სასწრაფოდ უნდა მოვხვიოთ აქედან. კაი. აუ, მწვანე რამდენი ულია? სადაა მწვანე ვაფშე? იმედია, რომ ვერ დამინახავს. მოდი წავალ მე ნელ-ნელა. ჩუმად. აუ, თან არა მწვანეს ლოგინი აქვს, ძმა. მე არ მაქვს. აუ, ტიპი იქა დამინახა. ო, არ მატყუებ. როგორ მინდა ბაზა აგიფეთქო? კი არა და ლოგინი იმას გიქნა. ო, მიდი გაიქეცი. შენი ბაზა უნდა გავიგო სადაა. რას მიყურებ? აუ, იცი რას აკეთებს? ჯანდაბა, ჯანდაბა, ჯანდაბა. უეჭველ ახლა იმ ბომბის იმას იყიდის. კაროჩე, მე რაც ვესროლე? სად გადავრჩი ვაიმე? სად გადავრჩი მეგობრებო? ეს რა იყო მეღადავები? აა, მიდი, ჰა, აქ ვარ, აი, კი, მაღლა ვდგავარ, როგორ არა. ამარჩ დარხეულ. ოკეი. აა, ვიცოდი! ვენაცვალე ტვინში, ყოჩაღ. რო ვერ გიშველა მაგან. მალე. ჯანდაბა. ამო, აბა. ოპა, კარგად. გაიქეცი! ვაიმე, ხალხო, ამასთან ჩხუბს აზრი არ აქვს და იმიტომ მირვი ახლა. იმიტომ რომ ვიცი რომ მომიგებს და იქნებ. არა, რა ნუბი ვარ. ჯანდაბა, კარგი რა. მოიგო ყოჩაღ. ბრავო, ბრავო. 100 კოინი მომცა როგორც ჩანს და ხო. მეორეს გავედი. მოკლედ, რა მეგობრებო, დაგიბრუნდებით კი არა, დაგემშვიდობებით. მოკლედ, დღესაც ძველ ეს იყო, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და რა ვიდროებით ნახვამდის.